ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი მოკავშირე, მთავარი მეგობარი მსოფლიოში. კიდევ ერთხელ დადასტურდა ეს დღევანდელ შეხვედრაზე. ეს ქვეყანა ბოლომდე მხარს უჭერს საქართველოში ევროატლანტიკული ინტეგრაციის საკითხში. ჩვენი მხრივ ერთიანმა ნაციონალურ მოძრაობამ წარუდგინა ხედვა იმისა, თუ როგორ უნდა დაბრუნდეს ჩვენი ქვეყანა განვითარების გზაზე, როგორ უნდა ამოვიდეს იმ ჭაობიდან, რომელშიც ივანიშვილის კლეპტოკრატიულმა რეჟიმმა ჩააგდო. ჩვენ ყველანი ვხედავთ, რომ ქვეყანაში გაზრდილია კრიმინალი, გაზრდილია კორუფცია, გაზრდილია უიმედობის განცდა და ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ უნდა ამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან და დაბრუნდეთ განვითარების გზაზე. ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც ამ ქვეყნის მთავარი სტრატეგიული მოკავშირე, დღეს ემზადება ძალიან მნიშვნელოვანი სამიტისთვის, ნატოს სამიტისთვის, სადაც უნდა მიღებული იქნას ის გადაწყვეტილება, რომელსაც ექნება გრძელვადიანი ზეგავლენა ჩვენი ქვეყნის ტრანსატლანტიკურ ინტეგრაციაზე. ამ კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს ხელისუფლებას ესმოდეს, რომ ქვეყანაში დემოკრატიული სტანდარტების პატივისცემა, მედიის თავისუფლების პატივისცემა, პოლიტიკური ოპოზიციის უფლებების პატივისცემა იქნება ფუნდამენტალურად მნიშვნელოვანი ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეებისთვის, იმისთვის, რომ ხარი დაუჭირონ საქართველოს შემდგომ ინტეგრაციას ნატოში. ჩვენ ვისაუბრებთ ამ გამოწვევებზე, ვისაუბრებთ იმ ხედვაზე, პოლიტიკურ ხედვაზე, რომელიც აქვს ჩვენს პოლიტიკურ პარტიას, რაც შეეხება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გამოწვევებს და ტრანსატლანტიკურ ინტეგრაციას. ჩვენი გზავნილები მივაწოდოთ ამერიკულ მხარეს ნატოს სამიტთან დაკავშირებით და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ხედვა გათვალისწინებული იქნება ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების პოზიციაში, რომელიც ამ სამიტზე დაფიქსირდება. შეხვედრა იყო ძალიან ნაყოფიერი, რადგანაც ჩვენ შევხედეთ ისეთ სტრატეგიულად მნიშვნელოვან საკითხებს ჩვენი ქვეყნისთვის, როგორიც არის ორმხრივი თანამშრომლობა ეკონომიკურ და სამხედრო და უსაფრთხოების სფეროში და ამ მხრივ ჩვენ გვინდა, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და საქართველომ შეძლონ უფრო მჭიდრო თანამშრომლობა და გარდა ამისა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის დაჩქარების თემა ბუნებრივია არის დამოკიდებული ამერიკის შეერთებული შტატების აქტიურ პოზიციასთან და კონკრეტულად იცით თქვენ, რომ არის მრავალი სხვადასხვა ტექნიკური საკითხი, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჭირდება თუ არა საქართველოს მეპი, ანუ გაწევრიანების სამოქმედო გეგმა. შინაარსობრივად თქვენ იცით, რომ საქართველოს ბევრად უფრო მეტი აქვს ჯერ კიდევ 2008 წლიდან მოყოლებული, ვიდრე არის მეპი, მაგრამ ეს ტექნიკური და ფორმალური საკითხები აფრკოლებს ჩვენს წისვლას და ჩვენი მოსაზრებით საჭიროა, რომ ნატომ ამ მიმართულებით კაფიო პოზიცია გამოკვეთოს, რომ საქართველოს უკვე აქვს ყველა ის ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ გვეხმარება ნატოში გასაწევრიანებლად, მოსამზადებლად და ჩვენ პრაქტიკულად მზად ვართ კიდევაც ნატოში გაწევრიანებისთვის და ამიტომ ყოველგვარი ამ ფორმალობების გარეშე საქართველოსთან მიმართებაში ჩვენი ქვეყნის სრულფასოვან გაწევრიანების შესახებ უნდა იქნეს უახლოეს ხანში მიღებული. ეს აჩვენა ამერიკის შეერთებული შტატების ახალმა ადმინისტრაციამ, რომ კაფიო და საკმაოდ მტკიცე პოზიცია ყოველთვის ამართლებს, იქნება ეს რუსეთთან მიმართებაში თუ ჩრდილო კორეასთან მიმართებაში და ამიტომ რახან ეს პოზიციები აქვს ამერიკის შეერთებული შტატების ახალი პრეზიდენტის, პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციას, უკვე ერთელზე მეტია ფუნქციონირებს ეს ადმინისტრაცია, სწორედ ამავე მეთოდითაც და ამავე გზებით უნდა გააგრძელოს სვლა, მათ შორის ნატოს შიგნით და ნატოში გაწევრიანების კუთხით და ნატოს გაფართოების თვალსაზრისით, რაც პირდაპირ არის დაკავშირებული საქართველოს ნატოსთან, ნატოში გაწევრიანებასთან.